შენს კუპებს დავიცსა და დემეტრეს აქვს ცერინგალური დამბლა. არ შეუძლიათ დამოუკიდებლად დგომა, არ შეუძლიათ სიარული, არ შეუძლიათ მეტყველება, ვერ ამბობენ ვერცერთ სიტყვას. ჩემი კუპები როცა წყნარად არიან და იღიმებიან, ეს ჩემთვის ყველაზე ბედნიერი წუთებია. მაგრამ იცით რა, ასეთი ძალიან იშვიათათა, რომ იღიმებოდნენ და წყნარად იყვნენ. ესე სულ ტირიან, სულ განერულებულები არიან, სულ ხან თავში ხელებს იშენენ, ხან როგორ შვებიან, ან სულ ტირილში არიან თითქმის. ამ ეტაპზე ჩემს კუპებს სჭირდებათ მასაჟები, სჭირდებათ გამოკვლევები, თავის მაგნიტორეზონანსული კვლევები და ხერხემლის გამოკვლევა და სჭირდება ანალიზები, რომ გაკეთდეს. ამ ეტაპზე მხოლოდ ეს გვესაჭიროება. ჩვენ ხუთშვილიან სოციალურად დაუცველ ოჯახს უკიდურესად უჭირს. აი ვერ ხანდახან ისეთი დღეებიც ყოფილა, რომ პურიც არ გქონია სახლში. ჩემ მეუღლე ვერ მუშაობს, მუშაობდა აქამდე მსუბუქ საქმეზე, მაგრამ ხერხემლის ქოლიოზი აქვს და სკივა ხერხემალი, მძიმე სამუშაოს ვერ აკეთებს. ერთადერთი რაზეც მოცნებობ და რაც მინდა, არც სახლი მინდა, არც არაფერი ისეთი არ მინდა, აი არაფრის ქონა არ მინდა, მხოლოდ აი ჩემი შულები ფეხზე დადგნენ, გაიარონ და ჯანმრთელები მყავდნენ, რომ მეც უამრავი პრობლემა მაქვს ჯანმრთელობის და ჩემ შულებზე დარდმა მაინც, თუ მე რამე დამემართება, ჩემი შულების დარდი მაინც არ წამყვეს იმ ქვეყნად.